საბუთი არსებობს და ეს მე ვერ წარმომედგინა. მე ახლა ყოველ დღე შემოდის ხო? დამეხმარე, ძალიან ბევრი განცხადებები შემოდის და არავინ ეს არ იცის. აი ეს 90-მა ალბათ 95-მა პროცენტმა არ იცის, ეს თვით ბუღალტრების იქით არავინ არ იცის. და მინდა უბრალოდ ვთქვა, რომ ეს არ შეიძლება. ეს არაფრით არ შეიძლება. ქვეყანა როცა ამოდენა ქვეყანას ისეთი გაჭირვება არაფერი არ აქვს, რომ ეს დაიბეგროს და ამ შემთხვევაში ჩვენ ამას უბეგრავთ ამ გადასახადით, ეს მე არ მიმაჩნია მიზანშეწონილად და რა თქმა უნდა ეს უნდა გაითვალისწინოს ყველამ, რომ ეს რამენაირად მინდა ამ პარლამენტარებს ვთხოვო, ხო, ისეთ რაღაც კანონებს რო ღებულობთ, რაღაც კანონებს რო ღებულობთ, ხო შეიძლება აი ერთ დეპუტატს ეს გახსენდეს, ეს საკითხი დააყენეთ და ეტლი მაინც გავანთავისუფლოთ გადასახადიდან. ეტლის შემოტანა მაინც არ გავამბაჟოთ. ეტლი ოპერაცია და ასე შემდეგ. ახლა მეუნებიან ისეთ რამეს. აი ახლა მეუნებიან ესეთ რამეს. აი როგორ უნდა ვთქვათ გავაკეთოთ. აი მაგალითად რაღაცა აი სიკეთე როგორ გავაკეთოთ? აი ვეუნები აბა სიკეთე როგორ უნდა გავაკეთოთ? რა თქმა უნდა გადაიხადო ეს თანხა. გასაგებია ხო, ვიხდით. თუ გადავიხდი 10,000, იმ 5,000-საც გადავიხდი.